ქართული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თანამედროვე პრობლემები თემაზე 50 ახალგაზრდა საკუთარ ნამუშევრებს ამ წუთებში ქმნის. ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში პროფესორებისაგან დაკომპლექტებული ჟიური ერთი კვირის შემდეგ საუკეთესო 5 ესეს ავტორს გამოავლენს. გამარჯვებულები ფასიანი საჩუქრებით და მცხეთაში ერთდღიანი ისტორიულ შემეცნებითი ტურით დაჯილდოვდებიან. კონკურსი სახელწოდებით „ქვათა ღაღადი“ სტუდენტთა სამეცნიერო ცენტრის ორგანიზებით მეორე წელია ტარდება. ღონისძიება ძეგლებისა და ისტორიული ადგილების დაცვის საერთაშორისო კვირეულის ფარგლებში იმართება. Მეორე წელი ეტარდება ღონისძიება სახელწოდებით „ქვათა ღაღადი“, რომელიც მიზნად ისახავს მოსწავლე ახალგაზრდობაში კულტურული მემკვიდრეობის და ძეგლთათვის პრობლემებზე საუბარს. ანუ ამ კონკურსის საფუძველზე მოსწავლეებს შეუძლიათ და სტუდენტებს ასევე რომ გამოხატონ თავისი აზრი და აფიქსირონ თავისი პოზიცია. იქიდან გამომდინარე რომ ეხლა ბათუმში საკმაოდ აქტუალურია ძეგლების ისტორიული დაცვის პრობლემები, იქიდან გამომდინარე რომ ეხლა კვირეული, სწორედ ამ ღონისძიებას მიუძღვნით ჩვენც და შესაბამისად ვეცადეთ რომ ეს ღონისძიება დაგვეხურა ესეების კონკურსით.